ანგაკვეთილის ფარგლებში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ არსებითი სახელები არიან ისეთები, რომლებიც არიან თვლადები, რომლებიც არიან უთვლადები. მოკლედ, თუ უთვლადი არსებითი სახელი არის მხოლოდ როგორც მაგალითად ან საკვები წარმოდგენილი, ან რაღაცა აბსტრაქტული თვალსაზრისი წარმოდგენილი, ან როგორც ნივთიერება წარმოდგენილი, ამ შემთხვევაში არტიკლი არ აქვს. მაგრამ თუ ეს უთვლადი არსებითი სახელი არის განთავსებული რაღაცა ჭურჭელში ან რაღაცა საცავში, ეს საცავი უკვე თვლადია, ამიტომ ეს არტიკლი დაესმის არა უკვე იმ პროდუქტს, რაც არის წარმოდგენილი ამ ნივთიერებას, არამედ უკვე ამ საცავს. აქედან გამოდინარე, ეს უკვე დაირთავს არტიკლს. და ახლა ნახოთ აქ რამოდენიმე ჩამონათვალი. A tin of tuna. Tuna არის თევზი, ხო? თევზის სახეობა. Tin of tuna, ერთი, ესე იგი ტუნუკის კილა ტუნა, ანუ კონსერვის კილა ტუნა. წყალი უთვლადია, მაგრამ a glass of water არის ერთი ჭიქა წყალი. Glass თვლადია, ამიტომ a glass of water. A jug of water, ერთი დოქი წყალი. A cup of tea, ერთი ფინჯანი ჩაი. A packet of rice, ერთი შეკრა, ერთი პაკეტი, ერთი პარკი, როგორც გვინდა ისე ვთქვათ, ბრინჯი. A jar of honey, ერთი კილა თაფლი. A loaf of bread, ერთი ცალი პური. ეს loaf არის პური, ერთ ცალზე ალაპარაკი, ანუ ცალი პური. ეს სხვა შემთხვევაში არ გამოიყენება, გამოიყენება კიდე ყველის შემთხვევაში, ის ერთი ყველი რო იყოს, ერთი ცალი ყველი, ვიტყვით a loaf of cheese. შემდეგ a slice of bread, ერთი ნაჭერი პური. Slice არის ნაჭერი, ოღონდ მთხელი ნაჭერი არის. A carton of milk, ერთი მუყაოს კოლოფი რძე. A can of cola, ერთი თუნუქის კილა კოლა. A bottle of cola, ერთი ბოთლი კოლა. A bowl of rice, ერთი თასი ბრინჯი. A kilo of meat, ერთი კილოგრამი ხორცი. A bar of soap, ერთი ფილა soap საპონი. A bar of chocolate, ერთი ფილა შოკოლადი. A bag of flour, ერთი ტომარა ქვილი. A piece of cheese, ერთი ნაჭერი ყველი. ნახეთ, piece უკვე არის სქელი ნაჭერი. A piece of furniture, რაღაცა ნაწილი, რაღაცა ნაწილი ავეჯის, იმიტომ რომ furniture თვითონ უთვლადია. A piece of furniture უკვე იქნება ავეჯის რაღაცა ნაწილი.